საქმის კურსი აგრძელებს ეთერში მუშაობას მენუსა შუბაშვილი ვარ და BMG-ს გუნდთან ერთად ეკონომიკისა და ბიზნესის სიახლეებზე გიყვებით. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოში მიაჩნიათ, რომ ქართული ოცნება ოფშორებთან დაკავშირებულ საგადასახადო ცვლილებებს ბიძინა ივანიშვილს არგებს, როგორც ორგანიზაციის მიერ გავრცელებულ განცხადებაშია ნათქვამი პარლამენტის მიერ დაჩქარებული წესით მიღებული საკანონმდებლო ცვლილებების მიზანს შესაძლოა ქართული ოცნების დამფუძნებლის და ასევე საპატიო თავმჯდომარის ბიძინა ივანიშვილის ოფშორული კომპანიების აქტივების საქართველოში გადმოტანის ხელშეწყობა წარმოადგენდეს. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ინფორმაციით 2021 წლის კვლევის მიხედვით ბიძინა ივანიშვილი 20 ოფშორულ კომპანიას ფლობდა. ორგანიზაციაში აცხადებენ, რომ მიღმა ამისა ეს ცვლილებები საქართველოში კრიმინალური და რუსული წარმომავლობის კაპიტალის შემოდინების რისკსაც გაზრდის. აღნიშნული საკანონმდებლო ცვლილებების რუსული კანონის პარალელურად ინიცირება და დაჩქარებული წესით განხილვა აჩენს ეჭვს, რომ მისი მიზანი სინამდვილეში ბიძინა ივანიშვილის ოფშორული კომპანიების აქტივების საქართველოში გადმოტანის ხელშეწყობა. გასათვალისწინებელია ის ფაქტიც, რომ რუსი ბიზნესმენები და ოლიგარქები ხშირად იყენებენ ოფშორული კომპანიების პრაქტიკას და არსებული საკანონმდებლო ცვლილებებით მათაც მიეცემათ საშუალება თავისი აქტივების საქართველოში საგადასახადო შეღავათებით გადმოიტანონ. ეს ინიციატივა ნათლად აჩვენებს, თუ რამდენად დიდი გავლენა აქვს ბიძინა ივანიშვილს მასრულებელ და საკანონმდებლო ხელისუფლებაზე და მისთვის სასურველი კანონების დამტკიცება როგორ ხდება დაჩქარებული გზით. საკითხზე ფართო მსჯელობის გარეშე აღსანიშნავია ისიც, რომ ხშირად ოფშორული კომპანიები მიმზიდველია საეჭვო წარმომავლობის აქტივების მქონე პირებისთვის და თუ კი საქართველო ოფშორიდან აქტივების გადმოტანის ხელშემწყომ რეჟიმს ამოქმედებს, ამასთან ერთად გამჭვირვალობის მაღალი სტანდარტი უნდა დააწესოს. საჯარო უნდა იყოს იმ პირების ვინაობა, ვინც ოფშორებიდან საქართველოში აქტივებს გადმოიტანს. პარლამენტმა ოფშორული ზონებიდან საქართველოში კომპანიების გადმოტანასთან დაკავშირებული საგადასახადო შეღავათებთან დაკავშირებული კანონპროექტი მესამე მოსმენით დღეს გამართულ პლენარულ სხდომაზე მიიღო. საგადასახადო კოდექსში ცვლილება, როგორც აღინიშნა კანონმდებლებმა, დაჩქარებული წესით განიხილეს ცვლილებებით ოფშორიდან ქართულ კომპანიებზე წილების გასხვისება და აქტივების გადმოტანა ყველა სახის გადასახადისგან გათავისუფლდება. კანონპროექტის დაჩქარებულად ხელოსთან დაკავშირებით იურისტებს არაერთი შენიშვნა აქვს, როგორც ლევან ალაფიშვილი აცხადებს, არსებობს ეჭვი, რომ ოფშორებიდან ქონების გადმოტანასთან დაგეგმილი ერთჯერადი საგადასახადო შეღავათი აჩენს ეჭვს, რომ ეს კონკრეტული პირებისთვის კეთდება და მათზეა მორგებული. ეს არის საგადასახადო შეღავათი მხოლოდ და მხოლოდ, ანუ თავისუფლდება რამდენიმე გადასახადისგან. ონ აქ მნიშვნელოვანი ის არის და დამატებით კითხვის ნიშანს ის აჩენს, რომ არა ეგრეთ წოდებული ახალი შემოღებული და მიმდინარე შეღავათი იქნება, არამედ ერთჯერადი ფიქსირებული. ანუ ეს კითხვის ნიშანს სვავს და აძლიერებს სკეფსის იმ მიმართულებით, რომ ზუსტად ვიღაცისთვის და ვიღაცეებისთვის დღეს არსებული ვიღაცეებისთვისაა ეს ყველაფერი გაკეთებული. მათზე მორგებული ინიციატივა, რომ ასე ვთქვათ, თავისუფლად გადმოაფორმოს საქართველოში მათი აქტივები. თუ კი ამ ტრანზაქციის დროს რაიმე ეჭვი გაჩნდა ოფშორთან, ოფშორში არსებულ აქტივებთან ან ფულთან დაკავშირებით, ეს კანონი სანქციებს ვერ შეაჩერებს და ვერც გადაარჩენს ვერავის, ბუნებრივია. ერთი ეგაა, რომ ამ ტრანზაქციის განხორციელების შემთხვევაში, ეგრეთ წოდებული ევაკუაციის თუ გადარჩენის ოპერაციის შემთხვევაში, ხო, დაზარალდება არამხოლოდ ის სანქცირებული ადამიანი, ან შეიძლება დაზარალდეს ეს მხოლოდ ეს სანქცირებული ადამიანი, არამედ საქართველოს არაერთი მოქალაქე. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში აცხადებენ, რომ ბიჭვინთის აგარაკების რუსეთისთვის გადაცემამ ანექსიის გამოხატულება ამის შესახებ სამსახურის 2023 წლის ანგარიშია ნათქვამი, როგორც უწყება აღნიშნავს პროცესის რუსეთის ქვეყნის სასარგებლოდ დასრულება, რუსეთის ინტერესების დემონსტრირება. მოახდინა ანგარიში ასევე საუბარია ოკუპირებულ აფხაზეთში აპარტოტელებისა და აპარტამენტების სამართლებრივი სტატუსის რეგულირების შესახებ კანონპროექტზე, რომელიც აფხაზეთის ეგრეთ წოდებულ პარლამენტს დასამტკიცებლად 2023 წელს წარედგინა. დოკუმენტის თანახმად აფხაზეთში 30,000 აპარტამენტი უნდა აშენდეს. უწყების განცხადებით ეგრეთ წოდებული კანონპროექტი ანექსიური პოლიტიკის ინსტრუმენტია, ვინაიდან შესაძლებელი გახდება რუსეთის მოქალაქეების მიერ ოკუპირებულ რეგიონებში უძრავი ქონების შეძენა და მნიშვნელოვანი დემოგრაფიული დისბალანსის შექმნა.
Ჩემი კოლეგა ელენე გოგბერაშვილი გაიცნოს აქსატის ოფიციალურ მონაცემებს და ის ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება ელენე გისმენთი. Ნუცა დავიწყოთ ექსპორტით. წლის პირველი სამი თვის განმავლობაში საქართველოსთან უცხოეთში 1.3 მილიარდი დოლარის ღირებულების საქონელი გავიდა ექსპორტზე, რაც წინა წელთან შედარებით 9.3%-ით ნაკლებია. საქსტატის მიხედვით უმსხვილესი საექსპორტო საქონლის რეიტინგში პირველ ადგილს კვლავ ავტოექსპორტი იკავებს, რომელიც წელს დამატებით 8%-ით 453 მილიონ დოლარამდე გაიზარდა, თუმცა უმსხვილესი საექსპორტო საქონლის ათეულიდან გამქრალია სპილენძის მადნები და კონცენტრები. ტრანტები, რაც გასული წლის ანალოგიურ პერიოდში 206 მილიონი დოლარის ექსპორტით მეორე ადგილს იკავებდა. წელს კი მხოლოდ 12 მილიონი დოლარის ოდენობით გავიდა ექსპორტზე. ეს კი თავის მხრივ 94%-იან ვარდნას წარმოადგენს. სწორედ ამ საქონლის ექსპორტის შემცირების გამო საქართველოს მთლიანმა ექსპორტმა 9%-ით იკლო. სპილენძის მადნების ექსპორტის ვარდნა, როგორც ადგილობრივი წარმოების სპილენძის, ასევე რეექსპორტზე გასატანი სპილენძის მოცულობების მკვეთრი შემცირებით არის განპირობებული. ელელე, საინტერესოა, არის თუ არა ცვლილებები უმსხვილეს საექსპორტო პარტნიორ ქვეყნებში და რომელ ქვეყნებში გაგვაქვს საქონელი ძირითადად ექსპორტზე. Ნუცა, საექსპორტო პარტნიორ ქვეყნებს შორის პირველ ადგილზე ერგიზეთია, სადაც წლის პირველ სამ თვეში 235.9 მილიონი დოლარის საქონელი გავიდა ექსპორტზე და წლიურად ზრდა ამ ბაზარზე 156%-ია, რაც ბუნებრივია ავტოექსპორტმა განაპირობა. მეორე საექსპორტო ქვეყანა არის რუსეთი 160.8 მილიონი დოლარით, სადაც ექსპორტი 9.1%-ით არის შემცირებული. მესამე პოზიციაზეა ყაზახეთი, სადაც იანვარ-მარტში 157 მილიონი დოლარის ექსპორტი განხორციელდა, სადაც ზრდა 20.3%-ს შეადგენს. რაც შეეხება 10 უმსხვილეს საიმპორტო პარტნიორ ქვეყანას, პირველ სამეულში შედის თურქეთი 624.6 მილიონი დოლარით, რუსეთი 458.4 მილიონი დოლარით და ამერიკის შეერთებული შტატები 298.9 მილიონი დოლარით. აღსანიშნავია, რომ თურქეთიდან იმპორტი გაზრდილია 7.9%-ით, რუსეთიდან შემცირებულია იმპორტი 6.5%-ით, 26.3%-იანი კლება ამერიკის შემთხვევაშიც. 2024 წლის იანვარ-მარტის მდგომარეობით ქვეყნის უმსხვილესი სავაჭრო პარტნიორები არიან თურქეთი 21.7 მილიონი დოლარით, რუსეთი 619.2 მილიონი დოლარით და ჩინეთი 330.6 მილიონი დოლარით. საინტერესოა, სასაქონლო ჯგუფები როგორც ექსპორტის, ასევე იმპორტის შემთხვევაში რას ყიდით და ყიდულობთ პარტნიორ ქვეყნებში? კი ბატონო. Ნუცა, რაც შეეხება სასაქონლო ჯგუფებს, 2024 წლის იანვარ-მარტში სასაქონლო ჯგუფებიდან საექსპორტო ათეულში პირველი ადგილი მსუბუქმა ავტომობილებმა დაიკავა 453.8 მილიონი დოლარით, რაც მთელი ექსპორტის 33.15%-ს შეადგენს. მეორე ადგილს იკავებს ყურძნის ნატურალური ღვინოები 83.6 მილიონი დოლარით, ხოლო მესამე ადგილზეა ფეროშენადნობები 72.5 მილიონი დოლარით. უმსხვილესი საიმპორტო სასაქონლო ჯგუფი 2024 წლის იანვარ-მარტში კი წარმოდგენილი იყო მსუბუქი ავტომობილების სახით, რომლის იმპორტმა 486.6 მილიონი დოლარი და მთელი იმპორტის 14.4%-ი შეადგინა. მეორე ადგილს ნავთობი და ნავთობპროდუქტები 249.6 მილიონი დოლარით, იმპორტის 8.6%-იანი წილით, ხოლო მესამე ადგილს იკავებს ნავთობის აირები და სხვა აირისებრი ნახშირწყალბადები 184.1 მილიონი დოლარით. საქსატის ანგარიშთან ასევე ჩანს, რომ მნიშვნელოვანი კლება გვიფიქსირდება უშუალოდ ადგილობრივად წარმოებული პროდუქციის ექსპორტში. აქ რა ტენდენციებია და რა ნაწილში გვაქვს კლება? Ნუცა, რაც შეეხება ადგილობრივ ექსპორტს, აქაც დიახ, კლება გვაქვს. 2024 წლის იანვარ-მარტში საქართველოდან განხორციელებული საქონლის ექსპორტის მოცულობა 1.3 მილიარდი დოლარი შეადგინა, რაც 9.3%-ით ნაკლებია გასული წლის შესაბამის მაჩვენებელზე. ადგილობრივი ექსპორტი, ანუ ექსპორტი რეექსპორტის გარეშე, წინა წელთან შედარებით 21%-ით შემცირდა და 605.6 მილიონი დოლარი შეადგინა. აღნიშნული პერიოდისთვის საქართველოს უმსხვილესი საექსპორტო
პარტნიორები რუსეთი, თურქეთი და ჩინეთი იყვნენ. აღსანიშნავია, რომ უმსხვილესი საექსპორტო ქვეყნების ათეულში თითქმის ყველა მიმართულებით ადგილობრივი საქონლის რეალიზების მაჩვენებელი შემცირებულია. ექსპორტი ზრდა მხოლოდ ამერიკის შეერთებულ შტატებში, უკრაინასა და შვეიცარიაში ფიქსირდება. რაც შეეხება სასაქონლო ჯგუფებს, წლის პირველ სამთვეში ადგილობრივი ექსპორტის ათეულში პირველ ადგილზე ყურძნის ნატურალური ღვინოები არის წარმოდგენილი 83.2 მილიონი დოლარით, მეორე ადგილზეა ფეროშენადნობები 72.5 მილიონი დოლარით, ხოლო მესამე ადგილს ძვირფასი ლითონების მადნები და კონცენტრატები იკავებს 29.5 მილიონი დოლარით. კლება კი ფეროშენადნობების აზოტოვანი სასუქების დაუმუშავებელი ოქროს და თხილის ჯგუფში ფიქსირდება. მადლობა ელენე, ეს ელენე გოგბერაშვილი იყო, რომელმაც საგარეო ვაჭრობის სტატისტიკა და ძირითადი ტენდენციები გაგვაცნო. საქმის კურსი ამ დროისთვის დასრულებულია, ჩვენ კი ერთმანეთს 15:20-ზე შევხვდებით.